როგორ იკერება გოგო ბათუმში აი მაინტერესებს. მაგალითად აი ესეთი შენი ის მითხარი მაინტერესებს აი ბათუმში რო იქნები და აი როგორი ბიჭი გირჩევნია რომ მაგალითად აი თქვა და სიმონა და ჰეი. ო. შენ რაღაცას ყდი. ლასლელი. აგიო. აი ეგეთი ბიჭები რა არის საერთოდ? არიან კიდე ცოტა დანეროზებული ტიპები რა რომლებიც ერთი ხუთი წუთი იქვე დგანან. აი შენ ხო წევ ხარ და იქვე დგანან და რაღაცნაირად ასეც უკავენ. ხოცები რაღაც მერე. აი ზოგი კენს მაგალითად და ცოტა ხანი დადგებიან და შენ თვალწინ და შენ ხო ვერ ხედავ, ხედავ ამბიცს, ამბიცს უყურებ შოკში ხარ რასაკეთებ. იწურთი უბრალოდ რატო გემარიაშებ ესე და ის კიდე რა შეიძლება იცი მაგას ესე დაგვერ დეტალია, მაგრამ მნიშვნელოვანი დეტალია ის რომ ისვრის, ჰა, ორჯერ გააკეთოს ქვამი, ხო ეს. მაგრამ ის რა შეიძლება იცი, ორჯერ ხო გააკეთე და ის ორჯერ შეიძლება, თითქოს იტყუება. ეგ ერთ-ერთი ხო და ეგეთი დანეროზები თუ ეს აი ორი უკიდურესობა მე მესმის რთული არჩევანის გაკეთება მაგრამ აი რო იყოს ეგ მომენტი რომ ორი აქედან ერთ-ერთი უნდა ერჩიო რომ ეს ერჩიოდი ჰეი შესული თუ აი მას რა აი რომ ეს ერჩიოდი მე ბათუმში არ წავ